რამდენი ნაბიჯი უნდა გაიაროს ადამიანმა დღეში ოპტიმალური ჯანმრთელობისთვის? ამ კითხვაზე ოფიციალური პასუხი არის 10000 და ახლა გეტყვით რატო. ან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, CDC-ის მიერ, ამერიკის გულის ასოციაციის მიერ არის აღიარებული, რომ 10000 ნაბიჯი ის ოპტიმალური რაოდენობა ნაბიჯების, რომლის ზემოთაც ან თუ მეტს ივლი, სარგებელი მნიშვნელოვნად აღარ იზრდება და მანამდე, ანუ 10000-მდე, ჯანმრთელობის სარგებელი იზრდება მნიშვნელოვნად. ეხლა რა სარგებელი მოაქვს ჯანმრთელობას? პირველი და ყველაზე მთავარი არის გულის ღზართა ჯანმრთელობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით გულისთვის და გულის დაავადების რისკს ამცირებს 20%. ინსულტის რისკს სიარული ამცირებს 27%. სიმსივნეების რისკს, მათ შორის მაგალითად სწორი ნაწლავის სიმსივნის რისკს ამცირებს 40%. მკერდის კიბოს რისკს ამცირებს 30%. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვებია ეს, ან შეიძლება ვიღაცისთვის უბრალოდ რიცხვებია, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ თუნდა დამართნო და მაგალითად 10 ადამიანს სწორი ნაწლავის სიმსივნე და დაემართა მხოლოდ 6, რამდენად ის იმ 4-ისთვის რამდენად დიდი სარგებელია ეს, ხო? და მეორე, სიარული 10000 ნაბიჯი დღეში ნებისმიერი სახის სიკვდილიანობას ამცირებს 20%. ანუ აი რა ვიღოთ ერთი ჯგუფი ადამიანების, რომლებიც დაახლოებით 10000 ნაბიჯს დადიან დღეში და მეორე ჯგუფი რა ვიღოთ, რომელიც არ დადიან და დღეში დადიან თქვა 4000 ნაბიჯს. ძირითადად ადამიანების უმეტესობა 4000 ნაბიჯს დადის დღეში. და რო შევადაროთ, დავაკვირდეთ 10 წლის განმავლობაში, ხო? ან ვიღაცები ხო დაიხოცებიან, ნუ არა საუბარი აქ, რომ ბავშვი და ახალგაზრდა პოპულაცია არა, თქვა დავიღოთ 50 წლის ან 60 წლის ადამიანები და დავაკვირდეთ 10 წლის განმავლობაში სიკვდილიანობას. ან ვიღაცები დაიხოცებიან, ხო? და აი დახოცილებს შორის სხვაობა იყო 20%, ან 20%-ით ნაკლები იხოცება ის ადამიანები, ვინც 10000 ნაბიჯს გადის დღეში. ამიტომ მნიშვნელოვანი. ზღრული, ან თუ გაინტერესებს, რომ აი რა არის ზღრული ნაბიჯების რაოდენობა, რისიკითაც უკვე სარგებელი იწება, ეს არის დაახლოებით 8000 ნაბიჯი, ან თუ 10000 ვერ ახერხებ დღის განმავლობაში, 8000 მაინც უნდა გაიაროთ აუცილებლად. თუ ვამბობთ, რომ აი ყველაზე ზედა ზღვარი რა არის, თქვა შეიძლება ბევრს დადიხარ და აი ყველაზე მეტი სარგებელი როდის იქნება, დაახლოებით 12-დან 15000-მდე სარგებელი იზრდება. აი 15000 ზევით ვინც დადის, იმას სარგებელი აღარ ემატება. ანუ 15000 ნაბიჯს თუ გაევლი, უკვე შეგვიძლია მეტი აღარიარო იმ დღის განმავლობაში. ხო. სიარულის შესაბამება საშუალო ინტენსივობის აერობულ ვარჯიშს, ანუ ოფიციალურად ესე სამედიცინო კუთხით ესე შესაბამება.